ეკოლოგიური სამართლის ცენტრი ლაზიკის შესახებ საკონსტიტუციო ცვლილებას აპროტესტებს. როგორც ეკოლოგიის სამართლის ცენტრის ხელმძღვანელმა ნიკოლოზ მჟავანაძემ განაცხადა ცვლილება კოლხეთის ეროვნულ პარკში ლაზიკის უფლებამოსილებისა და სტატუსის განსაზღვრას ეხება. მისივე თქმით, გუშინ პარლამენტში შევიდა კოლხეთის დაცული ტერიტორიების შესახებ კანონში ცვლილების პროექტი, რომელიც კოლხეთის ეროვნული პარკის საზღვრების შემცირებას ითვალისწინებს. კონსტიტუციაში ხდება ცვლილებების შეტანა ლაზიკასთან დაკავშირებით, ანუ შევა ცვლილებები კონსტიტუციაში, რომლითაც ორგანული კანონით განისაზღვრება ლაზიკის უფლებამოსილება, ანუ ის სტატუსი, რომელიც ექნება ამ ქალაქს. აქ არის პარადოქსი ის, რომ რეალურად ნორმატიული აქტებისა და კანონების თანახმად მთავრობას უნდა წარედგინა ინიციატივა პარლამენტში და დასაბუთება, თუ რატო იყო საჭირო აღნიშნული ახალი ქალაქის შექმნა, რაც არ მომხდარა. ეს არის ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ კანონის დარღვევა, სივრცის მოწყობის შესახებ კანონის დარღვევა და ხელისუფლებას არ აქვს დადებული აღნიშნულ ქალაქთან დაკავშირების გარემოზე შემოქმედების შესახებ დასკვნა, არ არის ექსპერტები ჩართული ამ საკითხში და არ ვიცით, რამდენად გამოდგება ეს ტერიტორია იმ ინფრასტრუქტურული ღონისძიების განსაკუთრებლად, რომელსაც აპირებს ხელისუფლება იქ პორტის შექმნისათვის, აცხოვრებელი სახლების მშენებლობისათვის. ეს არის ყოველდღიური გადაწყვეტილება ხელისუფლების.